ახალი სამოსები იქნება, რომელიც ჯერ არსად არ გინახავთ მეგობრებო, ამიტომ 8 საათზე ყველა გადავდით. ხო, ნუ სიმღერაც ახალია. არა, სიმღერა მთლად ახალი არა. ხო, ორანჟი ანუ არანჟირება არის ახალი, მაგრამ ანუ ახალი ვერსია არის ძველი სიმღერის. ჩათვალეთ, რომ თითქოს ვითომ ქავერია ჩვენივე სიმღერის რა. წინაზე რო იყავით ჯგუფი ხომ ახდაო? კი, წინაზე რო ვიყავ, წინის წინაზე რო ვიყავით ვილა პარკში. უი, საიდან იცით? ჯგუფი ნამდვილად, საიდან იცით აბა? დღეს მაკიაჟის გარეშე ვართ მე და ციკუშა. YouTube-ზე როგორ ნახო? ანუ რო გადახვალთ ბოლო ვიდეო იქნება ჩვენს გვერდზე. ეწერება ჩუმად როკ ვერსია. ბოლო ვიდეო 8 საათზე დაიდება მეგობრებო. არ გამოვტოვოთ. დიკო, ხალაც მოკლედ ჩაიცვი ივენთზე, მოკლედ რა. მეგობრებო, რაც შეეხება მოკლე კაბებს, ძალიან მესმის, რომ თქვენ ძალიან მოგწონთ მოკლე კაბები, მეც მომწონს და მიხდება კიდევაც, ეხლაც მოკლე კაბაში ვარ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ზოგადად, ანუ ყველგან მოკლე კაბის ჩაცმა არის ცოტა ცუდი ტონი რა, იმიტომ რომ ყველა ივენთს და ყველა დღესასწაულს და ყველა ადგილს შეეფერება თავისი სტილი და ერთნაირად ყველგან ვერ ჩაიცმევ რა. არის ეხლა რომ ყოველ იმაზე გასვლაზე და რა სადაც არ უნდა წახვიდე რომ მარტო მოკლეები ჩაიცვა. მე დაუშვათ ძალიან მიყვარს გრძელი მოტკუცული კაბები, ასევე ძალიან მხატავს და ჩემ ტანს კარგად გამოკვეთავს ხოლმე. არ ვიცი რატომ ხართ გადაკიდებული ამ მოკლე კაბებზე, მართლა ვერ ხვდები, თუმცა კი მეც მომწონს და ვიცმევ კიდევაც როგორც ხედავთ, მაგრამ ეგრე არ არის, რომ სადაც არ უნდა წახვიდე, ყოველთვის მხოლოდ მოკლე ჩაიცვა რა. ხო, ეხლა მე სხვადასხვა სტილის კაბებს ვიცმევ, მოგეხსენებათ ეხლა მოკლეებსაც, გრძელებსაც და მთავარია რომ მიხდებოდეს ძიუდო კარგია ძალიან, გვწერს რომ მაკიაჟი არ გვჭირდება, ისედაც ლამაზები ვართ. მადლობა. დიდი მადლობა. ესე იგი, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, დღეს როდესაც 8 საათზე გამოვა სიმღერა, რა თქმა უნდა, გადავალთ ამას უყურებთ და გთხოვთ თქვენი აზრი დაგვიტოვოთ ამ კლიპის ქვეშ, თქვენი ემოციები, თქვენი კომენტარები. ძალიან გვაინტერესებს თქვენი აზრი, მართლა გვაინტერესებს როგორ მიიღებს აუდიტორია ამ სიმღერას. ამ ვერსიას ძალიან საინტერესოა. სიმღერა მშვენივრად. ხო, ანუ რომელი უფრო მოგეწონებათ? პირველი ჰიტია ჩუმად. რა ქვია, რომ ამ იმის ქვეშ დაწერეთ, რომელი უფრო მოგეწონათ, ძველი ვერსია თუ ახალი ვერსია, რომელი ჯობია, რა უფრო განსხვავება, ანუ თქვენი აზრი რა, ერთი სიტყვით თქვენი ემოციები. თქვენი ემოციები გვაინტერესებს. ვაიმე ლუკა, რა ცუდი ბიჭი ხარ შენ. ღმერთი დაგსჯის ბილდსიტყვაობის კუთხისთვის. ვაფშე დაგბლოკავ ეხა. всё. ეხა რაც გინდა ისქენი. თუ გინდა ყირაზე გადადი. რა თქეთი ქუხილავა. სხვათა შორის, ანუ ყველა პლატფორმაზე, Spotify-ზე და ასე შემდეგ, სადაც არის შესაძლებელი სიმღერების მოსმენა, იქნება განთავსებული და არის ზოგადად ყველა ჩვენი სიმღერა განთავსებული, მეგობრებო. ამიტომ დავამატოთ play 15 წუთში იქნება მეგობრებო. 15 წუთში, 15 წუთში იქნება ხო უეჭველი? კი, 15 წუთში იქნება 8 საათზე. ნუ ახლა შეიძლება რაღაც ერთი წუთით დააგვიანოს, ნუ უბრალოდ ანუ განახლება დასჭირდება თუ რამეა, მაგრამ ზოგადად არ აგვიანებს ხოლმე. გულებით სავსე დედამწრა რაც ვიზარდ ყველა უზრდელის მოსპობა რო შეიძლებოდეს ამ ქვეყნად უტოპიაში ვიცხოვრებდით, მაგრამ გვიწევს რომ ცოტა ბოღმიანი საზოგადოებაში ვიყოთ და ავიტანოთ. მთავარია ჩვენ არ ვიყოთ ბოღმიანები. დავრგოთ ირგვლივ მხოლოდ ვარდები და ერთი მაინც ამავა ძვირფასო მეგობრებო. თინე გთხოვ ქეთი თქვი ხო ვთქვი უკვე ქეთი. დასწორებული თქმა ხო როგორ გიხდება? მე რა მიხდება ხალხო, მე რა მიხდება მაინტერესებს. მე იდეალური ვარ ხო, ყველაფერი მიხდება. უნაკლო. რა კარგ ფერზე დადგა რა თქმა უნდა, შენ უნაკლო ხარ. ხალხს შენ ისეთი მოსწონ ხარ, როგორიც ხარ და ჩემშიც ყოველთვის ხარვეზებს ეძებენ. რა არის, რა ცუდი სუნია აქ? არა, თბილისში ვართ. თბილისში ვართ, გზაში ვართ ერთი ადგილიდან. ეხლა გამოვედით სტუდიაში, ვაკეთებდით მიყვარხარს და აი ძალიან, რა ვიცი, ჩემი ტვინი არ აზროვნებს. ძალიან ნელა მიდის ჩვენი გუშინ ძალიან გვიან მოვედით სახლში. დილის 7-ის ნახევარზე დავიძინე და 11-ზე უკვე დღეს თინათინი იყო თავის პროცედურებზე. ვემზადებით, მოკლედ ყველანაირად თინათინი ფორმაში დგება. კი უბაცია, ვინ არის ეს? რაღაც რავი იმას ქენი რა, გააუქმე. ხო, ეხა კაცო მე არაფერს არავის თავი არ მაქვს, ვერავის ვერ ველაპარაკებ. ეხ ეა გოგოები სმნ. რას ნიშნავს? გამარჯობა, გამარჯობა. ხვეულიდან მაქსიმზე გადასვლამ შეგცვალაო. ნუ ნუ ეხლა მე ზოგადად მის სტილზე არ ვთქვი, ვთქვი იმ პრეტენზიებზე, რაც ზოგიერთ ინდივიდუმებს აქვს ჩემს მიმართ. ამაზე ვთქვი. ანუ გორში აღარ ჩამოვალთო. იმედია რომ ჩამოვალთ, რა თქმა უნდა, გვაქვს ამის იმედი. აუ, ძალიან დაღლილი ვარ და მშია ხალხო. ეგ რა წყალია? ცხელი წყალია. გუშინდელია. ადუღებული. ტურუ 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 ტურუ. თუ თქვენი გამომწერები გიყვართ, გული მაჩვენეთ. რაო? აუ, ეხლა მაინც თქვი რა სიყვარულის დღეს სულ რა საჩუქარი რატომ მოქცეს გვიანო? აბა მე რა ვიცი ხალხო, მე არა ვიცი რატომ მომწეს გვიან ეგ საჩუქარი. აი მე არ ვიცი, არა საიდან უნდა ვიცოდე, როცა მომივიდა მაშინ მოვიდა და ჩოტები არ ჩაუბებარებიათ. პროსტა გუშინ ფატი იჯდა აგე იქ ნახეთ რა დღეში არა ნატალი. და ნატალი ფატის დაბადების დღეზე ღმერთო რა მჭირს. კაროჩე ნატალი იჯდა აი იქ. უბრალოდ შეხედეთ რა დღეშია ჩემი ისინი რა ქვსიდენიები. ნატალი გამოდი გოგო ნატალი ნატალი ერთად მივდივართ მანქანა. მანქანის გასარეცხად. გოგოებო, ზღვაზე არ მიდიხართ? ჩვენ მივდივართ კრუიზში ბონდიტოსთან ერთად. და ეგ იქნება ზღვაც და რა ვიცი, ყველაფერიც. რა ლამაზი და ეკვები ხართ, მიყვარს თქვენი სიმღერები. ვაიმე დედა, რა საშინელებებს წერენ, აბა უყურე. უყურე ერთი. გაბლოკე ეგ ვაიმე. მალე გოგო. ერთი წუთი ვბლოკავ. უსინდისო.. 9 წუთში ჩვენი ახალი სიმღერა უკვე 9 წუთში. თამუნა მადლობა. მოვყვეთ რამე, მოკლედ გუშინ კარგად გავატარეთ დრო, რა თქმა უნდა. მაგარი სალამო იყო. ერთად. ეხა გველოდება ნატალისთან მწვადები. და ველოდებით. ბათუმში არ აპირებთ ჩამოსვლას? ვაპირებთ. ჯერ არ ვიცით. რა ლამაზი ფერი თვითონ გაგაქვს. აი საუკეთესო და მაქვს მე მაქვს. ოი მყავს. ჩემი და არის სხვათა შორის რა ქვია, ჩემი პირველი გულშემატკივარი. ადამიანი, რომელიც ყოველთვის ჩემით იყო აღფრთოვანებული. ჩემი საუკეთესო და იგონა. ხალხო, როგორ გადავიდეთ ამ დელიგიდან, ჰა, რაიმე მასწავლეთ. აღარ მომწონს ეს დე, რა არის რა? აი კიდე თამაშები არ მომწონს რა. სხვა ადამიანებს რომ უნდა ელაპარაკო და რაღაცები რა. ხშირად უნდა შემოხვიდეთო. ხო, ავა გუშინ მთელი დღე. ხშირად არ შემოვდივარ თითქმის ყოველ. არა მეგობრებო, გორში არ ვართ, თბილისში ვართ. გორიდან დავბრუნდით უკვე წუხელის დასრულდა დაბადების დღე. წამოვედით. სხვათა შორის დავაკვირდი, რომ თვალები უფრო და უფრო მიმწვანდება, რაც გადის დრო. ახლა შევხვდეთ თქვენი ვიდეო რა ლამაზები იყავითო. მადლობა ჩემო ძვირფასო, სასიამოვნოა. რა აჩუქეთ ფატისო? ო ფატიმ არ გააკეთა ანბოქსინგი ნეტა, მე მინდა რომ ფატიმ თვითონ მოგიყვეთ. ხო, ფატის კითხეთ რა ვაჩუქეთ და გაუსპამეთ ფატის რა აჩუქათ მუზებმა და მოგიყვებათ. თქვენ ჩატში და ო მადლობა. ვინ გამოგეგზავნა აბა საჩუქარი სად ვნახო? გაქვს რა. აი რო ვიღაცა რო გვჩუქნის მაშინ ვაჭერ ხოლმე, მაშინ ვიცი და ისე. აი გალერეა რაღაცა. არა ეს რა არა სხვა რაღაცა. სად უნდა დიანა მანქანის ტარება იცის? თქვენ როგორ ფიქრობთ? ძალიან კარგად გამოიყურებით ვაიმე. ჯინავს. გასაკვირი, აი K R ქრისტი ანა ანასია ნინია ვაუ, ეს ყველაზე დიდი საჩუქარი იყო ეს პომადა. ვაუ, რა მაგარია თამუნა გუბელაძე. მადლობა თამუნა, მარიამ მადლობა. რობლოქსინო, ვაიმე მადლობა. ელენიკო, ქეთი გაბაიძე მადლობა, სალომე მადლობა. ბაიძე მადლობა, სალომე მადლობა, ბაიძე მადლობა, სალომე მადლობა, დიდი დიდი. მარი. 10 მოგვივიდა. უი. ვაიმე რობლოქს ნინო მადლობა ამ საჩუქრებისთვის. ანგელოზები, ჩემი ავატარით რობლოქს. თამუნა გუბელაძე. გუდ სარა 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 ოვანესიანს ენ კრისტი. ოი კიდე ვაიმე კიდე მოდის და მოდის. მადლობა ძვირფასებო. ნინო, ეს გული შავი გულები ლი. ლი. კიდევ ეს ვარსკვლავები შავი ავატარი. ნი მადლობა, ეს გულები ვინ არის? User 1 2 3 4. იყო ეს. უი, კიდე მოვიდა. დედა! თქვენ გაიხარეთ. აი, მე საყვარლებო, მადლობა დიდი სარა, მადლობა. ეს ფერია ვინ არის? Easy 022 ფერია Roblox. Roblox ნინო, Roblox ნინო 4, 4. დედა, კიდე 9 მოვიდა აი მე მადლობა დიდი. მადლობა. ოთხეული, მადლობა ნინო. ნინო ბიბინიძე. ე. ელენე. მადლობა. კიდე 7 მოვიდა, ვაუ. Roblox ნინო. ტერი. ტერი მე ტერინე, ეკატერინე ალბათ. ოთხეული. სარა, სარა. ლიზი ჩუბინიძე. აუ, დიდი მადლობა. მეგობრებო, რა იწერება? აბა, მოდი წავიკითხოთ. სარა ოთხეულო, დიდი მადლობა. დიანა გამომყვები ცოლად, ხო? ცოლად არა ის. ტოროლა. მოგაცრავათ. კი გამოგყვებიო მართლა. ანასია, მადლობა დიდი. აი მე მოდის და მოდის საჩუქრები. არ იქა ხალხო რაღაცა გვეშველა მე მგონი ამ დ ერთ ავცდებით ამ დ ერთს. გოგოებო. აჰა, ორი წუთიღა დარჩა. აბა მოვემზადოთ. მადლობა ოთხეულ. ეხა 576 ადამიანი ვართ და როგორც კი გახდება 8 საათი, აი 500-დან უნდა გახდეს 0 ადამიანი, იმიტომ რომ ყველა გადავიდეთ YouTube-ზე და ჩავრთოთ ორი მუზა. გამოიწერეთ სხვათა შორის არხი ყველას, ვისაც არა აქვს YouTube არხი გამოწერილი ბარენ და TikTok-ში ვინც ახლა ზის და არა აქვთ გამოწერილი. გამოიწერეთ ჩემო ძვირფასებო. თამუნა, დიდი მადლობა. გუბელაძე, თამუნა გუბელაძე, მე მგონი ახლა სწორედ წავკითხე. სარა. ძალიან, ძალიან დიდი მადლობა. აი მე რამდენი საჩუქრები მოვიდა, მადლობა დიდი. 600 ადამიანი გვიყურებს მეგობრებო. რას გავხართო? რა ვიცი, ადამიანებს. ქალღმერთებო, აი მადლობა. მე როგორ მეცინება, ძალიან პასიურები ვართ, ხო? დღეს უკვე სიმღერა რაო. როგორ ვნახოთ და დავწერთ ორი მუზა ჩუმად. და იქ იქნება ერთი ძველი ვერსია, ერთი ახალი როკ ვერსია. აბა მე რა ვიცი. რომ ვნახოთ დაიდო თუ არა. ოთხეული მადლობა. როკ ვერსიონ უკვე დღეს რამდენი ხანიაო? ეხა უნდა დადებულიყო და როგორ ადევს აბა? ვერ დევს. დაიდო. კი, დაიდო მეგობრებო, აი ბოლო არის აი ეს, ამიტომ გადავიდეთ ყველა დავალაიქოთ. ის არ გავაკეთე. არა. რატო როგორ დაგვავიწყდა? კაი, არა უშავს კაცს. აიმე. კარგი, არა უშავს. მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი YouTube გვერდი, TikTok გვერდი. დააჭირეთ ჩუმად როკ ვერსიას და უსმინეთ და უსმინეთ. თინათინ ცოლად გამომყევიო. ცეცხლაძემ წერს. დაგემშვიდობებით და მოგვიანებით შემოგიერთდებით. მიდით ავწიოთ ბევრი. აბა ვნახოთ, ვინ გავა ეხა 606 ადამიანი გვიყურებს, არა და უნდა გვიყურებდეს 0 ადამიანი, იმიტომ რომ ყველა უნდა YouTube-ზე იყოს. გადით ხალხო, წადით, წადით. წადით აქედან. წადით YouTube-ზე, წადი შორს, წადი. 27 ლაიქი. კომენტარები მაინტერესებს ძალიან, აი დიდი სიამოვნებით ლაიქი. ჩაუჯდები და კომენტარებს წავიკითხავ დღეს წავიდა, წავიდა. იქ არის სხვათა შორის ჩამალული რაღაცა პირადად ჩემი გაგზავნილი შეტყობინება ამ სიმღერაში და თუ გამოიცნობთ რომელ წუთზე იქნება ეს ჩემი შეტყობინება და რას ნიშნავს, დაწერეთ კომენტარებში და თუ ვინმე გამოიცნობს, აუცილებლად გავაჟღერებ იმ ადამიანსაც უპასუხებ და გავაჟღერებ. რა ხდება, წერენ უკვე კომენტარებს? კი, საუკეთესო. არ წაიკითხა, საღამოს წავიკითხოთ კომენტარები. რა სიტყვი? კი. კომენტარებს, მოკლედ, კომენტარებს წავიკითხავთ ლაივში ხმამაღლა, ამიტომ გადავიდეთ და დავწეროთ თქვენი აზრი, გამოხატეთ ამ სიმღერასთან დაკავშირებით, ამ ვერსიასთან დაკავშირებით. გვაინტერესებს, რომელი უფრო მოგეწონებათ, ძველი თუ ახალი, რა მოგეწონებათ, რა არ მოგეწონებათ ანუ თქვენი აზრი გვაინტერესებს ჩვენო ძვირფასებო, ამიტომ ველოდებით თქვენს კომენტარებს სიმღერის ქვეშ და კლიპის ქვეშ რა მოგეწონებათ კლიპში, რა არ მოგეწონებათ, ნუ მოკლედ. და კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ მერე. Facebook-ზეც ჩაგვერთო ნეტა ლაივი, რა ვერ მოვიფიქრეთ. დაიდო კი, დაიდო ძვირფასი. წავიდა, წავიდა, მიდით აბა გადავიდეთ, გამოვიწეროთ. ვერ ვიპოვე, მოკლედ დააჭერთ ორი მუზას არხს და ბოლო ვიდეო იქნება რა. აბა დაგემშვიდობებით და მიდით. თქვენ იცით აბა. გამოდი ეხლა და გადავიდეს ხალხი მოусმინოს. შემოგიერთდებით საღამოს. მიდით ეხლა აბა ყველამ ბევრჯერ ვუყუროთ ჩუმად და მოусმინოთ. დაწერეთ თქვენი აზრი. თინათინ, შენი ბრალია ზურას და დიანას დაშორება. ეს რომელია? აუ, რაზე კითხულობ ნუ მაგებს რა? აა ჯერ ერთი ნუ წერთ ამ კომენტარებს. კაი გოგო, ჩვენი ისინი არიან. ხო ვიცი რომ არიან ჰეითერები აქაც და იქაც, კაცო, ნუ წერთ, ნურსად ნურაფერს. всё მორჩა ე. გუშინ ლამის მოკვდი თქვენი სილამაზე ჩემო ქალღმერთებო ძალიან კაიაო. მიყვარხართ. დაიკიდეთ კომებიო. დაკიდებული გვაქვს კაცო ყველაფერი. ნოზა ნოზა. ვინ არის ნოზა ნოზა? რამდენი ნახვა აქვს? აი, სხვათა შორის გამომწერებიც ემატება. ძალიან ძალიან მიყვარხართ. უკვე თითქმის 34000 გამომწერი. მოდით გადავიდეთ YouTube არხზე მეგობრებო და წუთში 230 ნახვა. გამოვიწეროთ ჩვენი რას აჩვენებ, რა უნდა დაინახონ აქ შენც კიდე. ბუზღუნა. მიყვარხართ, უკვე 140 ლაიქი და 37 კომენტარია. საუკეთესო კომენტარებს გავაჟღერებთ. მიდით აბა, წავიდა. წამო ჩვენ კიდე მოკლედ იქ დატოვეთ ყველანაირი კომენტარი აქ. ვეღარ ვწერთ და ის რა ქვია. მე მძინავს. ვერ ვაზროვნებ ქარო. 6 საათის წინ გიდევთ იგივეო, რა იგივე გვიდევს? რა იგივე მიდევს ხალხო, ეხლა დაიდო. ეგ არის სხვა ვერსია, კაცო, ეგ დავდე. მოკლედ, გემშვიდობებით ძვირფასებო, ანუ ეს არის სხვადასხვა ვერსია, სხვადასხვა არანჟირებებით გაკეთებული სიმღერები. ყური კარგად დაძაბეთ და განსხვავებას შეამჩნევთ. გემშვიდობებით. ჩემო ძვირფას თინა ჩაგიგდებ რა ლამაზი ფოტო გაკეთე, ჩამიგდეთ ყველაფერი. ჩამიგდეთ. კაი, გამოდი. всё, გემშვიდობებით. აჰა, შენ გამოდი. ვაიმე. თინათინი ბოლო დროს ძალიან ცოტა ის არის რა, ნუ მე მგონი ენერგია აკლია რა. დატორმოზებულია. თინი, დიანა და თინათინი ძალიან მიყვარს. ჩვენც მიდით აბა გადადით ყველა ჩვენ სიმღერაზე, დაწერეთ იქ კომენტარები და შემოგიერთდებით დღეს საღამოს სავარაუდოდ კიდე. პაკა.